ჩვენ შემდეგი სტუმარი გიორგი გამსახურდია. მადლობა ბატონ გიორგი რომ გამონახეთ დრო და მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. თქვენ მრავალი წელია მოღვაწეობთ საზღვარგარეთ. Რა პრაქტიკა არსებობს მაგალითად პოლონეთში, ლიატვაში, ლატვიაში გამჭვირვალობის კანონთან მიმართებაში? Რამდენად აუცილებელია მსგავსი ტიპის საკანონმდებლო ჯერ მოდით დავიწყოთ რისთვის არის ეს აჟიოტაჟი ატეხილი. Ძალიან კარგად იციან ჩვენმა ეგრეთ წოდებულმა ოპოზიციამ. Რას ითხოვენ, რა ფეიქსაც თხზავენ, მერე ამას ყველაფერს ტირაჟირებენ. Შეყავთ საზოგადოება შეცდომაში, ძალიან კარგად იციან ეს, არ გეკონოთ, რომ ეს არის რაღაც სპონტანურად განვითარებული მოვლენა, ეს წინასაარჩენო სპეციალურად, ეს შეფუთეს დეზინფორმაციულად და რატომ? მათ უნდა მიიღონ ფული, სავარაუდოდ შავი. Да, რა თქმა უნდა, ამ ფულის წარმოავლობა, რომ გაიშიფროს, მათ დღის წესრიგში ნამდვილად არ ზის. Ეხლა რაც შეეხება საკანონმდებლო დონეზე. Პოლონეთში მაგალითად რამოდენიმე კანონისტ არის ეს დარეგულირებული. Აი, მარტივ მაგალითს ეხლა რო არ შევიდე რაღაც იურიდიულ ნიუანსებში, რომ მაყურებელი რაღაც შეცდომაში არ შევიყვან, აი გეტყვით. Არის ორი ოჯახის წევრი, აი და ძმა. Თუ ეს ადამიანი ეწევა საზოგადოებრივ პოლიტიკურ ცხოვრებას ან ჟურნალისტურ საქმიანობას, მის ანგარიშზე თუნდაც ოჯახის წევრი გარკვეულ თანხებს რო გადარიცხავს ან ტრანზაქციებს ვახორციელებს, თვითონ ბანკები ეკითხებიან, რომ ეს ადამიანი თქვენი ვინ არის და რატო ხდება ტრანზაქციები მის ანგარიშზე თქვენი მხრიდან. Ანუ ეს ყველა ვარიანტში ნებისმიერი პოლიტიკური პარტია, ნებისმიერი არასამთავრობო ორგანიზაცია ამას ისედაც წარადგენს. საგადასახადო უწყებებში დეკლარირებაც ხდება ამ ყველაფრის და ეს სპეციალური კერა თვითონ ამას ადგილობრივი კანონმდებლობა მოითხოვს. ანუ ეს არის რო იტყვიან, აი ჩვეულებრივი ცხოვრებისეული რუტინა ეს. Ვინმეს რომ ჩვენ მოუყვეთ ჩვენ მეგობრებს პოლონელებს გინდა ლიტვაშიც და ლატვიაშიც ვერ მიხვდებიან, ვერ დაეწევიან თუ რატო არის ამაზე აჟიოტაჟი ატეხილი, იმიტომ რომ ეს ამ ქვეყნებში ეს რეგულირდება, ანუ ფულს რო იღებს არასამთავრობო ორგანიზაცია ან პოლიტიკური პარტია ან კერძო პირი, რომელიც საზოგადოებრივ პოლიტიკურ მოღვაწეობას ეწევა, ის ამ ფულის წარმომავლობას ადასტურებს. გასაგებია. აი ესტონეთის მაგალითი ავიღოთ, როდესაც პრემიერ-მინისტრის მეუღლეზე იყო ხო საუბარი რუსულ ბიზნესმენებთან კავშირში და ასე შემდეგ, ხო? Ანუ ეს საიდან ახლა ციხარაჟამში კი არ ჩაუხედიათ, ხო? ეს ყველაფერი არის ტრანსპარენტული, ეს ყველაფერი არის ღია და ამ ხალხმა ეს ინფორმაციამ ჟურნალისტებმა აიღეს აი ამ ღია წყაროებიდან, ხო? Ანუ ეს ძალიან კარგად იციან ჩვენმა ეგრეთ წოდებულმა ოპოზიციამ, ეგენი დიდი ხანი აღარ არიან ოპოზიცია, ეგენი არიან ქვეყნის მტრები. ბატონ გიორგი, რა კონკრეტულ საფრთხეებს ხედავთ მაგალითად გამჭვირვალობის კანონის არარსებობის შემთხვევაში? მოდით ესე გკითხავთ. Ну, კონკრეტულ საფრთხებს, აი ნახეთ ახლა, აი რო ვეუბნები მაგალითად რამოდენიმე ახლობელს იქით აბანაკიდან, პასუხობენ რომ აი ამერიკაში კი არის გიორგი კანონი, მაგრამ ეს არის რუსული გავლენების წინააღმდეგ და ბიჭო 20% ჩემი ქვეყნის რუსეთსა აქვს ოკუპირებული და უკაცრავად მე ეს კანონი აბა რისთვის მინდა? იქ სადმე არის გაწერილი რომელიმე ქვეყანა ან ისა რა ქვია ხაზგასმით არის აღნიშნული, რომ აი ამ ქვეყნის წინააღმდეგ არის. ეს თავისთავად მოიცავს ხო ამას, ხო? რა აი ვერ წარმომიდგენია, ანუ კიდევ ერთხელ გეუბნები, კარგად იციან ეს ყველაფერი და რუსული შეიძლება რუსული ფული დასავლური სახეცვლილი იერსახეცვლილი შემოვიდეს საქართველოში, ხო? როგორც მოგეხსენებათ, რუსეთის ხელისუფლება ცნობილია და განთქმულია ამ ჰიბრიდული ომების წარმოებით და ეგრეთ წოდებული რბილი ძალა, ხო? რამდენი ორგანიზაცია, რამდენი ლობისტი მაგათ ყავთ და ამ ხალხის მეშვეობით და მე ამ საფრთხეს ვხედავ, რომ ხვალ შეიძლება გაუკონტროლებელი თანხა შემოვიდეს, გამოიწვიონ დესტაბილიზაცია, არეულობა და აი ეს დინამიური განვითარება, რასაც ახლა ჩვენი ქვეყანა, რა გზასაც ჩვენი ქვეყანა ახლა ადგას, გადაიყვანონ რეცებიდან და თუ გინდათ იგივეს ევროკავშირის წევრობაც აი გახდეს, გადაიწიოს კიდე რამოდენიმე. აქვე კითხავთ, მაშინ რამდენად არგუმენტირებულია თქვენთვის საერთაშორისო აქტორების განცხადებები, იმიტომ რომ საკმაოდ ხისტი განცხადებებია და საერთაშორისო ნატა, მოდით, აი იცი როგორ ვთქვათ ახლა საერთაშორისო აქტორები. Ано, ეს თავისთავად ცხადია ეს პანიკა ატეხეს თავისი ლობისტების მეშვეობით.
და როგორც მოგვეხსენება საერთაშორისო ორგანიზაციებში, ევროპარლამენტში და ასე შემდეგ, ხო, ყავთ ამ ხალხს, ამ ლობისტებს ცალკეული პიროვნებები და ნუ ალბათ ეს როგორც ბატონმა გივიმ განაცხადა საპარლამენტო დიპლომატია ჩვენ ძალიან ძლიერი ყვავს. ასევე ნუ საგარეო საქმეთა სამინისტრო დაკავდება ამ პროცესით, რომ ჩვენმა წარმომადგენლობებმა სიმართლე მიიტანონ ჩვენ პარტნიორებთან და აუხსნან, რომ ეს ესე არ არის. ეხლა ლობისტების მხრიდან ამათმა მიიღეს ესე შეფუთული, ანუ ეს კონტენტი მიიღეს ესე შეფუთული. Ну, наха ამ ადამიანმა და ну, ეხლა ლობისტის საქმიანობაც ეგ არის, რომ მაქსიმალურად მალე უნდა გააკეთებიოს ვინმეს განცხადება, სანამ მერე უკვე ტყუან მართალი და რაღაცა გაირკვევა. ეს მაგათი ხელწერაა. ხო და ეხლა ჩვენ ამ ხალხს უნდა უთხრათ, რომ ეს ესე არ არის, რაც თქვენ გააქვთ თქვენ ქვეყანაში, ამერიკის შეერთებულ შტატებში და სხვა რიგ ევროპულ ქვეყნებში, ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ იმას ვაკეთებთ და იმაზე გაცილებით უფრო მცირე მასშტაბის, აი მე რაც ჩავიწერე. როგორ ფიქრობთ, არიციან? მე მგონი, აი ეს თითოეული რაღაცა იმ საეჭვოდ რაღაც ისეთი გვარები, რო არ არის მანამდე თვალთახედვის არეში მოქცეული, აი იმათმა შეიძლება იციან და პირდაპირ კავშირზე ყავთ ძველი რაღაცა ნოსტალგიებიდან გამომდინარე, მაგრამ სახდება წესით ეს უნდა იცოდეს, იმიტომ რომ ნუ ყოველდღიურად არიან ჩართულები ხა ჩვენთან თანამშრომლობენ და ნუ ყველაფერი ნუ კარგად იციან რა ხდება და ნუ სამწუხაროა თუ რაიმე ოფიციალური პოზიცია გაჟღერდა მათი და რაღაც ისეთი ნუ ისეთი პიროვნებების მხრიდან რომელთა სიტყვაც ნუ უფრო ფასიანი ხა მე არ შეურათხობ რა თქმა უნდა იგივე Freedom House და სხვებს მაგრამ ნუ მე მგონია რომ სიმართლის მხარეს გადაიხლებიან იმიტომ რომ ეს ხო შაბით თეთრზეა დაწერილი და აქ სხვანაირი ინსინუაცია ვერ მოხდება ამისი. აქ წერია ის, რასაც ჩვენ ვაპირებთ. აი მერე შეიცვლება. ეგ მერე გრამაფონშია, რა თქმა უნდა, მერე შეიცვლება. კი ბატონო, ხო არიან ოპოზიცია საპარლამენტო ტრიბუნას ხო იყენებენ? ხო, ის კიდე ვივამედიდან რა ვიცი იმას სასამართლოს არ მაგავს, რომ რაღაცა თავის ეცა. შემოვიდნენ დისკუსიაში, მიიღონ მონაწილეობა, ხო? ყველას აზრი იქნება გათვალისწინებული, მაგრამ არ უნდა ამათ უნდა ეს რევოლუციური ტალღა დაძაბულობა და ამის ხარჯზე მოსვლა ხელისუფლებაში, თორე ნორმალური პოლიტიკური პროცესის ეს ხალხი განადგურებულია. გასაგებია. და რა ღმერთმა დაიფაროს. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის.